მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს PK TV-ს ეთერში გვაქვს გადაცემა რეალური ანალიზი და თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი და ჩვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი ბატონი მალხაზ გველუკაშვილი გყავთ მეტაფიზიკოსი გადაცემაში. ჩვენი კი წინა გადაცემა მედიცინის ასპექტებს მიეძღვნა ბატონო მალხაზ, მაგრამ რამდენიმე დღეა მსოფლიო უკიდურესად არის აფორიაქებული და გადავწყვიტეთ, რომ გადაცემა ჩაგვეწერა და ანალიზი გაგვეკეთებინა მეტაფიზიკური კუთხით, რა ხდება დღეს მსოფლიოში, რამ გადარია მსოფლიო ესე და რა ომობანა არის ატეხილი და საქართველოს გარშემო თითქმის, ნუ ცეცხლია წაკიდებული ყველგან. და უკვე მესამე დღეა, არა თუ არ ვცდები. ცოტა მეტი. ხო. მეოთხე მგონი. მეოთხე, არა აქვს ნუ არა აქვს მაგას დიდი მნიშვნელობა. გამალებით ბომბავს ორი ერთმანეთთან, ისედაც კი ვიცი მტვრულად განწყობილი ერთმანეთისადმი მტვრულად განწყობილი ეგ არც არის გასაკვირი. ხო, გასაგებია, მაგრამ დაუშინეს ერთმანეთს და მიდის ძირითადად საჰაერო თავდასხმები და ამ საჰაერო თავდასხმებს ეწირება ძირითადად მშვიდობიანი მოსახლეობა. რა ხდება, რა მიზანს ისახავს ეს საერთოდ ეს ომი? ეს პროექტია, ეს ომი არ არის. ეს არის სერიოზული პროექტი და ძალიან დიდი ხნის წინ ამის შესახებ ეს პროექტი ძალიან დიდი ხანია გაკეთებულია და შექმნილია და იცი, ვინც იმისათვის რომ განსაზღვრო ზუსტად რა და როგორ იყო, ალბათ ის ძველი ტექსტებს უნდა იცნობდე ძალიან კარგად. მე ახლა ამ შემთხვევაში ცოტა ბუნდოვან, ვთქვათ, იგივე აპოკალიფტურ ტექსტებს არ შევეხები. მიუხედავად იმისა, რომ 30-მდე არის აპოკალიფტური ტექსტი სხვადასხვა, ყველას ვიცნობ. ამის გარდა, რამდენად კარგადაც არ უნდა ხედავდე შენ, მაინც გჭირდება ანალიზი და მაინც გჭირდება კავშირები ერთმანეთთან. პარალელურად შეგიძლია გააკეთო ანალიზებიც. ანალიზების რამდენიმე მეთოდი არსებობს, რატო ხდება ეს ყველაფერი ციკლები რა, რომ გაარკვიო. ნუ ერთი არის არკანული მეთოდი ანალიზის, საინტერესოა, მეორე ციფრული მეთოდია, ესეთი ასტროლოგია, ციფრული ასტროლოგიაც ქვია. საინტერესო ის არის, რომ ზოგადად მთლიანად რა ირანი არის ხუთიანის პოზიციაზე და წლევანდელი წელი მას აქვს ოთხიანის პოზიციაზე. როდესაც ხუთი და ოთხი, ხუთი და ოთხს ზოგადად ეს არ ახასიათებს, მაგრამ ხუთი და ოთხი ერთმანეთს რო ემთხვევა, ყოველთვის არის კონფლიქტური პოზიცია, იქნება მისთვის ცუდი პოზიცია. ასევე პირიქით ხდება ოთხიანის პოზიციაზეა ისრაელი, ანუ დაუკვირდით, ხუთიანის პოზიციაზე ირანი, ოთხიანის პოზიციაზე ისრაელი. ეს არის დაპირისპირებული პოზიცია. ხუთი და ოთხი უპირისპირდება ერთმანეთს, როგორც ერთი და რვა, ორი და შვიდი, სამი და ექვსი, ოთხი და ხუთი, ანუ ორი ციფრი რომელიც ადგენს ცხრას. ეს მე ვიძახი პრემანანდას კანონების მიხედვით. პრემანანდა ეს უძველესი მათემატიკური ასტროლოგია იმისი, რა ქვია, ინდოეთის. ანუ გამოდის, რომ საწყისშივე ისე იყო ჩადებული, რომ ისრაელის შექმნაც და ირანის როგორც სახელმწიფოს შექმნაც ერთმანეთის დაპირისპირების ფენომენზე იყო აწყობილი. ნუ ისრაელი მე როგორც მახსოვს 58 წელში ხო და ისა რა ქვია 79-ში ირანი როგორც ასეთი. როგორც და თეოლოგიურ ხო და როგორც სახელი შეეცვალა. ირანი და ხო სპარსეთი ერქვა ირანს. კი ბატონო. ხო და გვიან შემოტანილი სახელია. და ეს ორი სახელმწიფო თავიდანვე იდო ამაში. მაგრამ ზოგადად ესე დიდი პროექტია, ეს არ არის ახალი პროექტი, იმიტომ რომ პროექტი რაც ხდება დღეს დედამიწაზე, ჯერ კიდე ბოლო ეტაპის პროექტი, ორი პროექტია ბოლო ეტაპის, ერთი 48 წლის პროექტი, დალასის პროექტი, ალენ დალასის, დალესის და მეორე ცოტა გვიან შეიქმნა კიდე, ეს არის ანგლოსიონისტური პროექტი. ის რაც ხდება დღეს მსოფლიოში, ყველაფერს ანგლოსიონისტები აკეთებენ. ისრაელიც ანგლოსიონისტური პროექტია. ისრაელი სახელმწიფო არ არის. ანგლოსიონისტური პროექტი იყო მეორე მსოფლიო ომიც. პირველი მსოფლიო ომიც. იმიტომ რომ მაგ პროექტის შედგენები დაიწყო ანგლოსიონისტური პროექტი იყო ჯვაროსნული ომებიც. ანგლოსიონისტური პროექტი. რას ჭირს მსოფლიოს ყველაფერი ჭირს ანგლოსიონისტური პროექტი იყო ამერიკაც. კი ბატონო. ხო, გერმანელებისგან, გერმანიიდან მოხდა ყველაფერი, გერმანიიდან დაიწყო ყველაფერი. ბილდერბერგის კლუბი რო შეიქმნა, მერე ისინი გადავიდნენ ინგლისში და იქიდან დაიწყო ყველაფერი. აი ეს ეხლა რაც ხდება, ის საქართველოს მომენტიც ანგლოსიონისტური პროექტი იყო, ის რომ ქართველებს ირანელებთან ომი მოუვიდათ, ის რომ იმან, რა ქვია, ირანის რომელი იყო 95 წელში 1795 წელში საქართველოზე გამოილაშქრა ინგლისელების რჩევით მოხდა ეგ. აღა მაჰმად-ხანმა. აღა მაჰმად-ხანმა, თორე სულ არ აპირებდა საქართველოსკენ წამოსვლას. ხო და ეს რუსეთის წინააღმდეგ მოხდა მაშინაც. ხო და ჩვენ არ გვინდა ეს ყველაფერი რეალურად გავიგოთ და რა არის და ზოგადად რა არის ისრაელი, იმიტომ რომ წლევანდელი წელი რა არის? წლევანდელი წელი ზის არკანული კანონის მიხედვით მეწყრე არკანზე. ეს იმას ნიშნავს, არ არის დაფარული, რომელიც არ გაცხადდება. ანუ ყველაფერი ღია და გასაგები რომ ვინ არის ისრაელი და რას წარმოადგენს ეს ანგლოსიონისტური პროექტი, ამის გარკვევა ძალიან ადვილია. საკმარისია ჩართო რა მოხდა ღაზას სექტორში. რასა 18000 ბავშვი მოკლეს ოფიციალურად და ისე იძახიან 28000. აი ეს არის ანგლოსიონისტები, ესენი არიან. ეს არის მათი პროექტი, ეს არის თალმუდი, რომელიც მე-6 საუკუნეში შეიქმნა, გადმოწერილია ბაბილონური თალმუდიდან და პირველად ინგლისურად რო ითარგმნა ეს თალმუდი, ვინც თარგმნიდა, იმან შეიტანა კოენებთან. კოენთან მეგობრობდა და ეს მართალიაო, რაც აქ წერიაო, უკითხა, მართლიაო იმან უთხრა. იცი, შენ რო თალმუდი წაიკითხო თავიდან ბოლომდე, მისი რუსული ვერსია არსებობს სრული. ხო, შეიძლება ქუჩაში გახვიდე და ხოცვა დაიწყო მაგათი. ფსიქიკურად გადაბერო რა, იქ საშინელებები წერია. კი, კი. ნუ ესენი რეალურად, ხო, რეალურად რა არის ეს იუდეიზმი, ძველი აღქმაც. რო აიღებ ძველ აღქმას, ჰერდერმა დაწერა კიდეც თავის დროზე, რომ იეღოვაო იმისიო, ომის ღმერთიაო. ომის არა, დემიურგი იყო. გნოსტიკოსების მიხედვით იეღოვა იყო დემიურგი. დემიურგი ღმერთი არ არის. რო იძახიან ღვთისჩეული ვართო, მე ჯერ ერთი ისეთი ღმერთის წამწე ვარ, მჯერა რომელსაც ჩეულები ყავს და რომელსაც მე უფრო უყვარვარ, ვიდრე ვთქვათ მაპუტუელი ზანგი იმის გამო, რომ ის ველურია. ამას იმისთვის მნიშვნელობა არა აქვს. ეს იგივე ეს ჭიანჭველა უკეთესია თუ ის ჭიანჭველა. ეს პოზიცია. ეს ამას ბრმა დემიურგს ეძახიან, ეს გარეგნობით როგორია ხო იცით არა? რქები, ისა. სინამდვილეში ეშმაკის ჩეული ერი გამოდის. თუ ამ კუთხით მიუდგებით და ისინი ამას ამჟღავნებენ კიდეც იმ სიძულვილში, რომელიც მათ აქვთ კაცობრიობის მიმართ. სოციალური ქსელებით საშინელი ინტერვიუები ვრცელდება კი, რაბინების და კი ბატონო, ეს რეალობა. მე ბავშვობაში უნდა გაწყდეს მსოფლიო დღევანდელი, როდესაც რომ ახალი შეიქმნა. როდესაც ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი მეუბნებოდნენ, ამას არ ვიჯერებდი, მაგრამ ძალიან წარმოუდგენელი იყო იგივე ბავშვების შეწირვა და ესეთი რამე. მაგრამ ეხლა მჯერა ამ ყველაფერს, ამას მართლა აკეთებდნენ, იმიტომ რომ თვითონ მასალებსაც ვიცნობ. ეხლა რაც მთავარია. რამდენიმე წინასწარმეტყველებას მოვყვები რა. პირველი, ეს ომი მთლიანად ეხლა არ დაიწყო. ეს ომი რაც ეს საუკუნე დაიწყო, დაიწყო. იმიტომ რომ ეს ეტაპი 21-ის ეტაპი 21 საუკუნე კუვეიტიდან დაიწყო. ერაყიდან, ხო? ჯერ კუვეიტს დააკლეს და მერე. მაგრამ გადამტეხი იყო სირიის ომი 14 წელი. როდესაც ხო ამის გაშიფრვა არის ძალიან მარტივი. როცა 21 საუკუნე შემოდის, ეს არის სულელის საუკუნე. ეს არის საუკუნე, როცა ადამიანი უკვე აღარ ფიქრობს. ესეთი საუკუნეა. მერე აქ მას თავისი პირველი ათწლეული, მეორე ათწლეული სინამდვილეში დაიწყო 2001 წელს იმის აფეთქებით, რა ქვია, თვინქსის ეს ომი. ეგაც გათამაშებული იყო. თავიდან ბოლო ვითომ ალ-ქაიდა, ვითომ ისა, ვითომ ესა, სინამდვილეში მაგ სასტავის გაკეთებულია ყველაფერი. შემდეგ არის ესეთი წინასწარმეტყველება ძალიან საინტერესო, რამდენიმეს მოვიყვებით და მიხვდებით. უძველესებიც არის. იგივე კაცობრიობის რეინტეგრაციის თეორია, სადაც რა ხდება, იცი, ციკლურად როგორ მიდის და როგორ იცი მთელი სამყარო მოწყობილი, ჯერ კიდე ძველ ბერძნებს ჰქონდათ და უფრო ძველიც ესე იყო, რომ ქაოსმა თეოსისგან შექმნა კოსმოსი. არა, თეოსმა ქაოსისგან შექმნა კოსმოსი. მთელი სამყაროს ციკლები იწყება ქაოსში, ქაოსის მაგია გაგიგიათ ალბათ კიდეც ესეთი და ფილოსოფია არსებობს. მერე ის მიდის ესე სპირალურად, ვითარდება გარკვეულ პერიოდში და შედის ბოლოს ქაოსში და ეს ციკლი თავდება. და იწყება ახალი მოწესრიგება სიტუაციის. სიამდეში ამ ციკლის დასასრული არის ეხლა. თავდება ეს ციკლი. ჩვენ ვართ შესული უკვე ქაოსში. ეს ხდება 2012 წლიდან ქაოსში შესვლა. ქაოსში შესვლის პერიოდშივე ამას უამრავი სამეცნიერო დასაბუთებაც შეგიძლია დაუდოთ, როგორ იცვლება მთლიანად არა მარტო ფიზიკაც, სინუსოიდურად მიდის. კი, ფიზიკის კანონებიც კი იცვლება დედამიწაზე იმდენად, იმიტომ რომ დედამიწის სიხშირეები იცვლება, იმიტომ რომ იცვლება მაგნიტური ველი, იცვლება ქერქი, ყველაფერი იცვლება დედამიწაზე. ხო და კოსმოსშიც კი იცვლებები მიდის, იმიტომ რომ ეს არის დიდი ციკლის დასასრული. პლუს კალიუგას ციკლის დასასრულია, რომელიც 3102 წელს 18 თებერვალს სხვათა შორის დაიწყო. დადგენილია, ეგრე აქვთ ინდოელებს პრამანადაში. გნოსტიკოსებსაც ესე აქვს. ქრისტიანებს, პირველ ქრისტიანებს. ეხლა ქაოსის პერიოდში ვართ შესული. იქ წინასწარმეტყველება ესეთია, მესამე მსოფლიო ომის შესახებ არის რამდენიმე ძალიან სერიოზული წინასწარმეტყველება, რომელიც პირდაპირ შეგიძლია გაიგო. ერთი არის რენონსი, ეს არის მე-14 საუკუნე, მეორე არის ალბერტ დიდის, ეს არის მე-13 საუკუნის პირველი ნახევარი. ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი გერმანელი ალქიმიკოსი, მალე ალქიმიჩესკი სვოდ, ესეთი წიგნიც აქვს გამოცემული და იმას აქვს წინასწარმეტყველებებიც, გათვლების კანონებით, რა თქმა უნდა. რენონსს ხედვის კანონებით აქვს და რენონსმა ვირუსები დახატა მე-14 საუკუნეში და დღეს რო ადრივე ამას ეხლა რაც არის სურათები გადაღებული ერთი-ერთზეა. ხო ხვდებით რა დონეზე ქონდა. რენო ნიშნავს შავი ობობა. ხო, ის იყო ბერი იყო ესეთი. და მესამე არის ძალიან საინტერესო წინასწარმეტყველება ალმაიერის. ამის გარდა არის კიდე აქეთ მართლმადიდებლურ სამყაროში, ეს არის ათონელი ბერების წინასწარმეტყველება, რომლებიც არის მე-18 საუკუნის დასაწყისის. ნებისმიერ წინასწარმეტყველება როგორ უნდა განსაზღვრო, ხო? გარკვეული პერიოდები რაც არის იქ აღწერილი, შეადარე რა მოხდა. და მიხვდები რომ ეს მოხდა. თუ ეს მოხდა, ესე იგი შემდეგიც მოხდება აუცილებლად. ანუ ყველაფერი მიდის ზუსტად. ალმაიერის წინასწარმეტყველებაში მაგალითად დეტალურად არის აღწერილი, დაჟე ქალაქებიცაა დასახელებული, რომლებიც დაინგრევა. აქ გერმანიის ქალაქებზეა ლაპარაკი. უკრაინის ომი დეტალურად არის აღწერილი. და ევროპის ის ნაწილი გერმანიის აღმოსავლეთ მხრის ჩათვლით. და მერე რუსების ჯარი როგორ მიდის, ანუ რუსებს ჯერ თავის საქმე არ გაუკეთებიათ, ეგენი დაიძვრებიან. და ბევრი ქვეყანა გაუქმდება იქით ევროპისკენ. აქეთ არა. ხო. და მეორე მომენტი ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, ამაზე ათონელი ბერების ის უნდა იმასაკნა. აი როცა სირიაში დაიწყება ომიო, მაშინ დაიწყება ყველაფერიო. ათონელი ბერები ესე ამბობენ და უნდა მიყვე იმასაც მოხდა თუ არა, იმიტომ რომ ისინი საქართველოზეც წერენ. ისინი წერენ საქართველოს მეფის გაუქმებაზე, 100 წლით აზრით სამეფოს გაუქმებაზე, რომელსაც ძალიან დიდ შეცდომად ჩათვლიან რუსების მხრიდან, რის გამოც რუსები აგებენ რომ პასუხს ამბობენ. და მე-20 საუკუნის დასაწყისში მართლა გაუქმდა რუსეთის სამეფოც. კი ბატონო. იმპერატორის ისა ხო გააუქმეს, განადგურდებიან, რომ ამის გამო დაისჯე წერს პირდაპირ. წერენ პირდაპირ. მერე იქ არის მოყოლული ესეთი ამბი, სირიის ომის შემდეგ ეს ყველაფერი ვრცელდება, ამ დროს ევფრატი იწყებს შრობას, ის პერიოდია და მართლა იწყებს ევფრატი შრობას, ნახევრად დამშრალია და ამ დროს მოხდება ისრაელის ირანზე თავდასხმის ამბავი. ამას ამბობენ პირდაპირ. ამის შემდეგ მოხდება მეორე კოალიციის შექმნა. და მეორე კოალიციაში დასახელებულია ჩინეთი, რუსეთი. ირანთან ერთად. და ბოლო ჟამი აღწერილია შემდეგნაირად. ხო, მაგავე პერიოდში უნდა მოხდეს თურქეთის დაშლა. 1/13 მიდის სამხრეთისკენ, 1/13 ქრისტიანდება და 1/13 იღუპება. თურქეთი დაიშლება. და გახსოვთ წინასწარმეტყველებაა, რომ საქართველო აღდგება მთელი თავის საზღვრებში. მაგიტო ხდება ეგ აღდგომა. როდესაც აგერ რა გაზპრომმა დატოვა თურქეთი, ხო მოკავშირეები იყვნენ. კი. მეცაც გეტყვი, იგივე ეხება, ეგ ეხება არა მარტო თურქეთს. ჩვენ მეზობელსაც. ჩვენ მეზობელსაც. ორივეს. კი ბატონო, აზერბაიჯანს. ჩვენ არ გვეხება ეგ სიტუაციები. ხო. ამის შემდეგ ხდება, რომ ჩინეთის ჯარი იძვრება და ჩადის ისრაელამდე. დღეს მოხდა ჩინეთმა ისრაელში, ისრაელიდან თავის საელჩო გაიყვანა. და უკვე უარი თქვა ისრაელთან ურთიერთობაზე. ამერიკა რა როლს თამაშობს ამ ყველაფერში? ამერიკას წინასწარმეტყველებაში შემდეგნაირად არის, რომ ამერიკა დაიშლება. რაც შეეხება რუსეთს, ის ხო გითხარი, ლამის იტალიამდე გადაუხვევს და მაგ დროს შიგნით იწყება პრობლემები და უკან ბრუნდება. და არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო წინასწარმეტყველება, სადაც აღწერილია, რომ ახალი რუსეთი იქნება, რომელიც იქნება დასავლეთ ნაწილში და არა აღმოსავლეთში და ურალს იქით ყვითლდება ყველაფერი. ოპა. ურალს იქით ოღონდ. ო, ჩინეთს უთმობს ტერიტორიებს. ხო და აქეთა მხარე იქნება, ნუ აი რაღაც როგორ გითხრა, ყველაზე მაგარი რუსეთი, რაც კი აქამდე ყოფილა ოდესმე. მაგარი მე უკვე საომარი რიტორიკით არ ვიძახი, განვითარების დონით. ხო. აი ეს მომენტები არის ყველა ამ წინასწარმეტყველებაში. ამიტომ მე ამ ყველაფერს ველოდებოდი. თან ვითვლი ეხლა ხაერზე ეხლა მე არ ვიტყვი, გარდა იმისა, რომ გარკვეულ რაღაცებს ხედავ კიდეც. ეხლა ყველაფერს რაც არ უნდა დაინახო, იმას გაშიფრავდა. ხო, მაგრამ უფრო მეტს ვითვლი. ხო გითხარი, წლევანდელი წელი მსოფლიოსთვის არის მეცხრე არკანზე. საქართველოსთვის არის მეცამეტე არკანზე. აქედან გამომდინარე 9-13-ის შეფარდება უნდა მოხდეს და ამის მიხედვით უნდა განსაზღვრო რა უნდა მომხდარიყო საქართველოში. მეცამეტე არკანი ტრანსმუტაციის არკანია და ნიშნავს ოკულტურ ასპექტებში ვიძახი. ნიშნავს ცვლილების დაწყებას, სრული ცვლილების დაწყებას. საქმე იმაშია, რომ საქართველო თავისი ამ წყობებით არ მიდის ღრმა ფაზებში, ცუდ ფაზებში და უცაბედი ცვლილება იწყება შემდეგი წლიდან. აქედან გამომდინარე, წლევანდელი წელი ცვლილებების დაწყების წელი იყო. არის კიდეც, არ ხდება საქართველოში ტრანსმუტაცია. და პლუს 9 მსოფლიოში, ანუ არ იგებს ხალხი ყველაფერს, იგებს. იმიტომ რომ ეს განდობილის არკანია, ეს მეცხრე, საიდანაც უნდა მიხვდები, რომ მთელი მსოფლიო იცვლება. ანუ არ არის დაფარული, რაც არ გამჟღავნდება. და დაიწყო ამის გამჟღავნება ყველაფრის. მიუხედავად იმისა, რომ ეს 21 წელში ვილაპარაკე, გერმანელებს ვუთხარი სხვათა შორის 16 წელში. ჩავედი თუ არა უშიშროების ხალხს ვუთხარი, უშიშროების თანამშრომლები და საუბრობ და მე ვუთხარი 21 წელიდან პრობლემები დაგეწყებათ მეთქი სერიოზული და ეს პრობლემები გაგრძელდება მთელი 10 წელი. ესე არ არის მეთქი. გაგრძელდება და ძირითადი ამ პრობლემის მიზეზი ინტელექტის დეფიციტი იქნება მეთქი. პირდაპირ ვუთხარი. იცი რა მიქნეს, დავიქნიეს თავი და მითხრეს ვიცითო. იმიტომ რომ ისინი ძალიან განათლებულები არიან, მე ვიძახი უშიშროების თანამშრომლები, იმიტომ რომ საერთოდ წესით ესეც უნდა იყოს, ყველა ქვეყანაში ყველაზე განათლებული უშიშროების თანამშრომელია. აბსოლუტური ინტელექტუალები არიან, არ გეგონოთ უშიშროებაში, ახლა რაღაცა იდიოტს არ მიიღებენ, ხო ასეა? ესეთი დონე იყო იქ. ხო და ამ სიტუაციებს რო შეხედავ, ყველაფერი უკვე თვალხილულია. ეხლა ვიღაცას მე მაპატიე და სულ არ ვიყავი ესე განწყობილი, სიმართლე რო ვიტყვი, ესე უარყოფითად, მაგრამ იმის შემდეგ რაც ღაზაში ისრაელმა გააკეთა, სულ არ მაინტერესებს ისრაელი გადარჩება თუ არა. ვიღაცისთვის ისრაელი წმინდა მიწაა, ჩემთვის არ არის, ჩემთვის ყველაზე ბინძური ადგილია დედამიწის ზურგზე. ისრაელი მთლიანად, რატო? ყველაფერი ცუდი იქ მოხდა ყოველთვის. კი ბატონო. ჯერ პალესტინელების მოსეს მერე რო დაიწყო და პალესტინელები ჯერ სიტყვაზე ვთქვათ, ის ებრაელების ისტორიაა და მართალია. ჯერ ერთი მართალი ნოე რო ებრაელი არ იყო, ეს ყველა მიცის, ეს უთამაფიშტია. და არც მოსე არ იყო ეგვიპტელი იყო. კი ბატონო, არა, ამის დამამტკიცებელი საბუთები არსებობს. მოსე ვაფშე იყო თუ არა, ესაც არ იციან რეალობაში. ნოე უთანაფიშტია გილგამეშიდან და მერე ენუმა ელიშა, მთელი წიგნებია მაგაზე და შეგიძლია ნახო უძველეს წიგნებს ვიძახი. და ნუ ნახავ საიდან რა აქვთ მოპარული ებრაელებს. კი ბატონო. არ არის ეგ პრობლემა. მაგრამ. ისინი უკვე მათ უკვე დაკარგეს ყველაზე მთავარი ადამიანის სახე. ეს უკვე დაკარგეს ეხლა კი არა პალესტინელებთან ბრძოლის დროს. ამას ცხოველის მეტი არაფერი არავინ გააკეთებს. ბავშვები მე როგორ არ იცი ხალხის რომ გაიზრდებიანო, მტრად მოგვეკიდებიანო, ეხლა ნუ ხალხს წარმოდგენა არა აქვს ვინ არის ირანი. უმედურება მაგაშია. მთელ ჩვენ გარშემო ვინც ცხოვრობს. მე რუსებს კულტურულ ერად ვთვლი. იმიტომ რომ ხალხს რომელსაც ყავს დოსტოევსკი, ყავს რომელსაც ყავს ჩეხოვი და ასე შემდეგ და ბულგაკოვი და ასე შემდეგ და ასე ის კულტურული ერია. იმიტომ რომ მაპატიე და გერმანიის მერე ყველაზე ძლიერი ლიტერატურა ეს არის რუსული ლიტერატურა. და თანაც როგორ იცი, ეს არის პირდაპირ გაგრძელება გერმანული ლიტერატურის პოსტრრომანტიზმის ეპოქის. კი ბატონო. ანუ გოეთე, ჰოფმანი, შამისო, ნოვალისი, ჰაინე, რომელიც გინდა აიღე, გენიალურებია, ხო ასეა? ასევე გერმანიაშივე ესე გაგრძელდა. <coughs> ასეთივე გინდა ფილოსოფია, ფანტასტიკური. სხვებთან შედარებით. მე ვიძახი რუსული სკოლაც გერმანულიდან არის მთლიანად აღებული ყველაფერი. ამიტომ დიდი კულტურის ერია, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება ყველაზე დახვეწილი და ძველი კულტურის ერი ჩვენ გარშემო. ბერძნებიც არ არის, ბერძნებსაც დიდი კულტურა აქვთ ეხლა არისტოტელე, პლატონი, დემოკრიტე, რავი, რომელიც გინდა აიღე. ხო, მაგრამ არის ირანი. ფარსი. კი ბატონო. უძველესი. ყველაზე ძველი კულტურა ჩვენ გარშემო მიდიის სახელმწიფო იყო ესა. და უზარმაზარი კულტურა. მიდია, მერე სპარსეთი. ხო. ჯერ იყო მიდიის სახელმწიფო, იგივე ხალხია, უბრალოდ სახელები, როგორც ქართველები იყვნენ კოლხები, ივერიელები, რა ვიცი, რამდენი სახელი ეგრისელები და შევიცვალეთ და ბოლოს ქართველები დაგვერქვა. ესე იყო ისაც რა. და ეს არის ძალიან ძველი, მიახლოებით 4-5 ათასი წლის კულტურაა. ეს არ არის სახუმარო და თან კულტურაა, ის კი არა რომ არაფერი მოთაბარეები კი არ იყვნენ. ეს კულტურაა, ეს ის კულტურა, რომელსაც ზარათუშტრა დაიწერა ბოლო-ბოლო. მაგათი ის იყო და ვინ იყო ზარათუშტრა ჯერ უნდა გაარკვიონ, ამხელა დონე იყო და რა იყო, მოკლეს ის ზარათუშტრა სხვათა შორის. საიდანაც მითრა იყო ბოლო-ბოლო და ბოლო-ბოლო სუფიზმი შეიქმნა ამ კულტურაში. სუფიზმი, რომელიც არის უდიდესი მიმდინარეობა. და მე რომ მკითხო, ეს არის გნოსტიკური მიმდინარეობა მუსულმანობაში, გნოსტიკური ქრისტიანობა მუსულმანობაში, თავისი არსით. ეს ძალიან კარგად ჩანს, გინდა ომარ ხაიამის ლექსებში, გინდა რუბაიებში, გინდა ჯალალედინ რუმის, გინდა აბუ საადის, რომელიც გინდა აიღო. ეს არის გენიალური კულტურის ერია და უძველესი კულტურის ერია. ჯერ ებრაელები ჩაფიქრებულებიც არ იყვნენ, ესენი რომ უკვე უზარმაზარი მედიცინა ქონდათ ეხლა. კი ბატონო, უზარმაზარ კულტურას ქმნიდნენ. ერთ-ერთ უდიდეს კულტურას ქმნიდნენ. ხო და ესე არ შეიძლება ადამიანებთან მოქცევა. დაუშელი არაფერი რჩება ამ სამყაროში. ამიტომაც ესე ექცევიან. მე არასოდეს მავიწყდება ერთი მომენტი, ვახუშტი კი არა, ვახტანგ კოტეტიშვილს ვკითხულობდი, ესეთი მწვანე წიგნი იყო, ხალხური პოეზია. და იქ არის ერთი ლექსი, წუთი სოფელი რა არის, აგორებული ქვა არის. ხო და იქ არის ჩვენ და თათართა შუა განყოფილება რა არის ამბობს. ანუ დამოკიდებულება ადამიანის მიმართ. ჩვენ ეს დამოკიდებულება ქართველ ერს მუდმივად გვქონდა და ამან გადაგვარჯინა. და კიდევაც გვაქვს. და მაგათი დამოკიდებულება, რასაც ისინი ამჟღავნებენ ყოველდღიურად, რომ გინდა YouTube-ზე შედი, გინდა TikTok-ზე, გინდა იმაში ეს რაბინები რო გამოდიან და ლაპარაკობენ, ადამიანს როგორც გოლებზე და როგორც ძროხებს ისე უყურებ, ძროხებს უდარებენ იმ დონეზეა, ეს არაადამიანური. კითხვას უსვამენ რაბინს, გამოდის ერთ-ერთი და იქ მოძღვრავს ხალხს და კითხვას უსვამენ ბავშვებსო რას ვერ ჩითო, გამიგე რა ხდება? ის ბავშვებიდანო ჩვენი მტრები იზრდებიან. იცი რა არის? ყველაზე საშიში ცოდვა და დიდი ცოდვა დედამიწაზე. და არის კიდეც წერი ის გახსოვთ ეშმაკის ადვოკატი ფილმი როა იქ ამბობს კიდეც ის. ჩემი ყველაზე საყვარელი ცოდვა პატიმოყვარეობაო. ეს არის პატიმოყვარეობით დაფეხმძიმებული ერი. საშველი ერი, საშველი, მაგ სიტუაცია რომ გამოიყვანა. დაღუპული ერია. დაღუპულია, იღუპება ერი.. გიჟები კი არ იყვნენ ქრისტემ, როდესაც ებრაელებს ელაპარაკებოდა, უთხრა მათ, მოსემო თქვენ რჯული მოგცათ და მე ჭეშმარიტებას გაძლევთ. თუ ჭეშმარიტებას მაძლევ, რჯული რაღათ მინდა? რჯული ეს ეროვნება არ არის ბოდიში არ გიგონებთ, რჯული ნიშნავს კანონს. ძველ ქართულში რა. კანონი. ხო, აი კანონი რაღაც მინდა. იმიტომ რომ ჭეშმარიტება კანონზე მაღლა დგას. თუ მორალი გაქვს, უკვე კანონი რაღაც სჭირდება. არა თქმა უნდა. ხო. აი ზუსტად მაგათ ეს მორალი რჯული და იმიტომ რომ ზნეობის გარეშე არიან. აი ეს ასპექტია. მე ხლა არასოდეს არავის არ უჭერდი მხარს ყოველთვის ნეიტრალური, იმიტომ ჩემთვის არსებობს ერთადერთი ვისაც უჭერ მხარს, ეს არის საქართველო. გინდა ისე თქვენ, კარგს ყველასას ვღებულობ. ესენი იმის გაგებაშიც არ არიან ჩინეთზე როცა საუბრობენ, ვინ არის ჩინეთი. ავიწყდებათ ჩინეთი რა კულტურის ერია. და რამ ხელა რამე აქვს შექმნილი დედამიწაზე, რო არ დაესიზმრება ევროპას. კიდე ჩინეთი. სამი ტიპის ერმა უნდა იარსებოს, ხო? ოფიციალური ის არის ესა. ჯერ კიდე 70-იან წლებში დაწერილი. ერთი ეს არის ერი, რომელსაც აქვს პირველი დემოგრაფიული რაოდენობა, მეორე რესურსები და მესამე ინტელექტუალური. და მთავარი ამანში ინტელექტუალური ის არის, ანუ იდეები. ხო? ქართველები ვიყავით ამ მესამეში, პირველ მეორეში არ ვიყავით. ისა რა ქვია, ევროპელები მეტნაკლებად იყვნენ პირველშიც, მეორეშიც, მესამეშიც. დღეს აღარ არიან ევროპელები, არც პირველში, არც მეორეში და არც მესამეში ინტელექტის დეფიციტიც არის. და ჩინეთი დღეს უკვე სამივე, ისა ორშია ინტელექტში და დემოგრაფიაში. სულ რო განახევრდეს ჩინეთი, ყველაზე მეტი იქნება დედამიწაზე და ინდოეთი. ამ ორ ქვეყანაზე მაქვს ლაპარაკი. ინტელექტით ბევრად უსწრებენ ევროპას და ამერიკას. ცოდნით. ამათ ინტელექტი რა გონიათ, იცი? ამათ ინტელექტი გონიათ ის რო აქვთ წაკითხული, რა ქვია. რა ვიცი, ვიღაცა ევროპელი მწერალიან, ამერიკელი მწერალიან, ვიღაცა ეს არ არის ინტელექტი. კითხვა ინტელექტს არ აძლიერებს. არა, ინტელექტი არა არც არაფერი ეს ნაკითხია. ინტელექტუალური ადამიანს აქვს ორი მთავარი თვისება, ეს არის ღირსებისა და მოვალეობის შეგრძნება, იმასთან ერთად, რომ ის რამდენი აქვს გაგებული. და ანალიზის. ეგრე აი ფანტასტიკურად აქვს კობახიძემ ფანტასტიკურად თქვა ლევან ბერძენიშვილიზე, რომ კაცია, რომელსაც მას ყველაზე მეტი წიგნი ვერ გაიგოო. და სწორი თქვა აბსოლუტურად. მერე რა რო წაკითხული აქვს. გაგებით არაფერი არ აქვს გაგებული. აი ეს პოზიციაა. ხო და რა წაიკითხა ის ძალიან. ხო, ინტელექტი სხვა რამეა. ინტელექტი სხვა რამეა, სწორედ ამ სიღრმეში ჩაწვდომაა. შენ შეიძლება კითხვა, საერთოდ არაფერი წაიკითხო და ყველაფერი გაიგო. ყველაფერი აბსოლუტურად. ძალიან ხშირად გაოცებული ვარ შუა საუკუნეების რაღაცეებს ვკითხულობ და დარწმუნებული ვარ იმ ხალხს გაგებული არ ქონდათ ლაო-წი მაგალითად და დაუდეცინი რა თქმა უნდა წაკითხული არ ქონდათ. იგივეს საუბრობენ. იმიტომ რომ ინტელექტი ქონდათ. შინაგანი ინტელექტი ქონდათ უმაღლესი დონის და ამ ყველაფერს იგებდნენ. ბატონო. გნოსტიკური მებს რო კითხულობ ტექსტებს ხო? ნუ შეიძლება შოკში ჩავარდე. იმხელა ინტელექტი დევს მაშში. იმხელა და ისეთი და მთელი სამყარო ის რა იყო, იცი ადამიანი ცხოვრობდა სამყაროსთან ერთად. და იმიტომ. ეგ როგორ იცი? დღეს გვატყუებენ ყოველდღიურად. ჩვენ თურმე ბიბლიური იმაზე არა, როგორ გეკადრებათ. ძველი აღქმა არ უნდა იყოს კანონით. მხოლოდ ახალ აღქმას უნდა მეყრდნობოდეთ. და ყველა ის სახარებებიც უნდა ისწავლებოდეს აპოკრიფული. მე რომ მკითხო. იმიტომ რომ სინამდვილეში რეალურად მთელი ეს მოძღვრება არ არის დაყრდნობილი ძველ აღქმაზე. ქრისტეს მოძღვრებაზე მაქვს საუბარი. ეს უფრო ახლოს არის ზარატუშტრასთან, მითრასთან, ლაო-წისთან, ვიდრე ძველ აღქმასთან. იმიტომ რომ მთელი ძველი აღქმა ეს ბოროტების წიგნია თავიდან ბოლომდე. ღმერთმა უთხრა აბრამს, რომ მომიყვანე შენი შვილი, შემომწირე მე, მერე კი გააძრო ხელიდან დანა. ისააკმა უთხრა ღმერთს, მოდი მეჭიდავეო. მოდი მეჭიდავე. ეს ზღაპრებია ყველაფერი. ეს ზღაპრები გზაზე შეხვდა. რა არის ღმერთი ისაც არ არის ახსნილი. და იმიტომ. არა ღმერთი ესეთი წვრილმანი ვერ იქნება რა. ის სხვა არის, ის ძალიან დიდია. ქრისტე ამბობს ფანტასტიკურად, მე მამაში ვარ და მამა ჩემშიაო. და თუ თქვენ ჩემი გჯერათ, თქვენც მამაში იქნებით და მამა თქვენში იქნებაო. მეტი არაფერი. ღმერთი რომელიც შენ თავში უნდა აღმოაჩინო და მერე სამყაროში. შენ მისი ნაწილი ხარ, ძალიან პატარა ნაწილი, მაგრამ არ ვიცი, ნაწილი მთელს სამყაროს. მაგრამ უნდა შეიცნო, ეს არის ზუსტად შეიცან თავი შენი. კი. ფრაქტალური თეორია გაიხსენეთ მათემატიკაში. ნებისმიერი წერტილი ქმნის მეორე წერტილს, ასე იქნება და ყველა შეიცავს თავის ასპექტს. ეხლა ჩვენ უჯრედი ვართ, არა? ჩვენ სხეული ვართ, მაგრამ ის უჯრედები ქმნის ამ სხეულს. დღეს ხო ცნობილია, რომ ყველა უჯრედს ტვინი აქვს. კი ბატონო. აქვს. კი ბატონო. გულს ტვინი აქვს. 1991 წელში დაადგინეს, რომ გულში არის 40,000 ნეირონი. კუჭნაწლავს აქვს ტვინი. ხო, მაგრამ 40,000 კი არ არის სინამდვილეში გულში. 40,000 კი არ არის. ეხლა დაადგინეს, რომ ისა 2 მილიონია. მიხვდით? ახალი დადგენილია სულ. ანუ რო გელაპარაკება ქრისტე გულის ცნობიერებაზე და სიყვარულზე, ჰაერზე კი არ გელაპარაკება. იგივე ისინი დაოისტური ალქიმიაში რო არის. სხეულის ალქიმია ესე ქვია, რაც იმე იძანი. ტკივაო ორგანოვო დაელაპარაკეო, მოეფერეო. ის აუცილებლად მოგისმენსო და ის გამოჯანმრთელდებაო. ესე იგი ესმის, ხო? მაგრამ ეს ცალკეულებია და ყველა ერთად ჩვენ შეგვადგენს. ასე ვართ ჩვენ. მალხაზ. ეგრევეა ეგვიპტურში. კი ბატონო. ბატონო მალხაზ, დღეს ერთმა ჩემმა თანამშრომელმა დამისვა კითხვა, რომელი უპირატესია, ტვინიო, გული თუ ბონებაო? გული. მე გავეცი ესეთი პასუხი. მარტო ტვინით ვინც მოქმედებს, ძალიან ბევრ შეცდომას დაუშვებს. აუცილებლად. მარტო გულით ვინც მოქმედებს, შლეგია უბრალოდ. შეიძლება შლეგი იყოს და შეიძლება დაიჩაგროს კიდევაც. და რაც შეეხება გონებას, გონება არის ტვინის გულით მოქმედება. და ეს არის უკვე გონიერი საქციელი და გული გონიერი, ესეც გული გონიერი. და საქციელი ადამიანის გონიერია მაშინ, როდესაც გულით არის გაჯერებული ტვინით ნაფიქრი. ემოციურად. მე რასაც ვუყურებ დღეს მსოფლიოში რაც მიდის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პრაგმატული ტვინის კი ბატონო. ნამოქმედარი. გული ამოაცალეს დედამიწას. კი ბატონო. მოსახლეობას და ახლოებით 40 წელიწადია ზრდიან უგულოდ. არა, ხო არის კიდეც საუბარი იმაზე, რომ ადამიანების უმრავლესობა ბოტიაო. ბოტია. ხო. გულით თუ არ მოქმედებს ბოტია. ბოტია, ესე იგი მიძინებულია გულის ცნობიერება. დიახ. გულის ცნობიერების მიძინება რას ნიშნავს? ყველაზე მთავარი. ხელოვნური ინტელექტია. კი, კი. გულის ცნობიერება რას ნიშნავს? გულის ცნობიერება, როდესაც შენ თანაგრძნობის უნარი გაქვს. ეხლა რო ემპათიას იძახიან. ქართულად ეს თანაგრძნობაა, მეტი არაფერი. მე არ ვიძახი რომ სიყვარული, თანაგრძნობა. ჩვენ ვურევთ ხოლმე, იმიტომ ერთხელ როდესაც სტატია გავაკეთე სიყვარულზე, იქ ერთმა ბატონო მალხაზ თქვენ ურევთ და ქიმიურად ამიხსნა რა არის სიყვარული. თან სასაცილო ის არის. ენდორფინებიაო? ხო, ქიმიურად სიყვარულს მიხსნის ადამიანი, რომელიც მუსიკოსია. და მე მიხსნის, მე ქიმია მაინც ვიცი. გესმის? და მე ვწერე რა, შენ მეთქი ურევ სიყვარულს ვნებაში მეთქი. იმიტომ რომ არის სამი ცნობიერება ძირითადში დაოისტური ალქიმიის მიხედვით. ეს არის ეს ცნობიერება გულის თავის, გულის და მესამე ჭიბზეა ცენტრი ფიზიკური სხეულის ცნობიერება. ეს ცნობიერება, ეს ემანაციური, ეს სამყაროსთან ურთიერთობის არის. მეტი არაფერი. გულის ცნობიერება არის კავშირში იმასთან, თანაგრძნობასთან. და ეს ცნობიერება, ეს ინსტინქტებია, მეტი არაფერი. მშია, მშია, წყურია, სექსი მინდა, უნდა ვიარო და ასე შემდეგ. აი ეს არის განსხვავება. ამათ ეს ვერ გაარკვიეს. ესეც ვერ გაარკვიეს და ყველა გონიათ სიყვარული. იმიტომ რომ არა, ბოდიში, სიყვარული სხვა რამეა. საქმე იმაშია, რომ ამ სიყვარულსაც აქვს თავისი ანტაგონისტური დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სიყვარული ღმერთია. და მისი ანტიპოდი, სიყვარულის ანტიპოდი, რასაც ესენი არა. პატივმოყვარეობაა. საქმე იმაშია, რომ სიძულვილი არ არის. და სიცარე. სიძულვილი უბრალოდ ნაკლებობაა სიყვარულის, მეტი არაფერი. არის პატივმოყვარეობა. როგორც კი უარყოფ სიყვარულს, გადადიხარ პატივმოყვარეობაში. ეს არის ზუსტად ეშმაკის მსახურება, მეტი არაფერი. გადატანითი მნიშვნელობით. ეშმაკის სატყუა. ხო. შემდეგ სიყვარული თუ გაქვს, სიყვარულს მოჰყვება სიბრძნე. სიბრძნე რა არის? სიბრძნე არის წინააღმდეგობა და მიღმადგობა, იმიტომ რომ ორიანი თავისი არსით არა მარტო სიბრძნეს ასახავს, ამავე დროს ასახავს ენერგიას. სიბრძნე რა არის? სიკეთის და ბოროტების მიღმადგომა. იმიტომ რომ შენ თუ შიგნით გახარ, სიმართლეს ვერასოდეს არ დაინახავ. ამიტომ გარეთ უნდა გამოხვიდე და გარედან შეხედო. და მესამე მისი სიბრძნის საწინააღმდეგო, ეს არის სიბრიყვე. ხო. და მესამე საფეხური, აქ მოდის ზომიერება. ესაც ძალიან საინტერესოა, ლაო-წი ბევრს ლაპარაკობს ამ ზომიერებაზე. მაგრამ მისი საპირისპირო რა არის? სიხარბე. ჩვენ სიხარბე მანდამაინც მარტო ფული გონია. სიხარბე ფულშიც არის, სიხარბე ჭამაშიც არის, სიხარბე ყველაფერშია სიხარბე. თუ რამე არსებობს. აი ეს მესამე. სიხარბე სიყვარულშიც. კი. და ეს სიყვარული არ არის. ადამიანს თუ ეს სამი პოზიცია არ აქვს გაძლიერებული და გამაგრებული, ის ბოტია. ელემენტარულად. აქედან გამომდინარე, ვინ გვმართავს დღეს? კაცობრიობას ვინ მართავს? პატივმოყვარე ბრიყვები. დიახ. რომლებიც ძალიან ხარბები არიან და ესეთი ხარბები რო არიან, იმიტომ ამდენი ფულს აგროვებენ. იცი რა არის, ფულის დაგროვებას ბევრი ჭკუა არ ჭირდება. ტესლას ფული არ ქონდა. სიტყვაზე ვამბობ. მაგრამ ფული იშოვა ბრიყვმა. ხო. ტესლას გამოგონებები. ხო. ხო, მაგალითისთვის ვამბობ. კი ბატონო. არა მგონია რომ ტესლა მილიარდერი იყო, არ იყო. არა. ტესლა კი არა, არა იშოვა კი 10 მილიონი აჩუქა ტიპს. და იმ დროს 10 მილიონი დღევანდელი 10 მილიარდია. 100 წლის წინ ვიძახი. არც არისტოტელეს ქონდა დიდი ფული და სიტყვაზე და არც პითაგორას. არც ერთს არ ქონდა. რატო? იმიტომ რომ არ ჭირდებოდათ, იმათ რაც ჭირდებოდათ, იმათ ზომიერების შეგრძნება. არც ნიკო ნიკოლაძეს ქონია დიდი ფული და არც ილია ჭავჭავაძეს. ხო, მე ახლა ფიგურები ვთქვი, რომ იმათთან შედარებით უკვე ესენი აღარ ჩანან, ხო ასეა. გაიხსენეთ რას ამბობს ბოლოს, რა ქვია, მაკედონელი, ხელები გადმოვაყოფინეთო და გაშლილია, რომ ესე დამასაფლავეთო, რომ ნახონ რომ მე არაფერი წამიღიაო ამ სამყაროდან. ამ სამყაროდან ვერავინ ვერაფერს ვერ წაიღებს. აბსოლუტურად ვერავინ. შიშველი მოდიხარ და შიშველი მიდიხარ. ხო. აი ეს პოზიციებია, მაგრამ ვერ წღება ადამიანი. და ხო გახსოვთ ესეთი ისაც არის მითიც, რომ გული ოქრო რო დააყარეს და რო ამოვიდა ზემოთ. დააყარეს კიდე ზემოთ ამოვიდა და მერე წამოიტანეს და მიჭად დააყარეს ერთი მუჭა და გაჩერდა გული. რეალურად უნდა გავაცნობიეროთ ეს ყველაფერი. ჩვენ ახლა ძალიან ცუდ დროში ვცხოვრობთ. გადარჩენის დროში ვცხოვრობთ. მე ვერ ვიტყვი რომ რამ ყველაფერი მომწონს რაც საქართველოში ხდება, ან არაფერი მომწონს, ეს ორივეს იგი შეიქნება, ხო? თუნდაც ის რომ დღეს საქართველოში ცეცხლი არ ტრიალებს, უკვე ბედნიერებაა. ესეთ დროში ვცხოვრობთ და იმიტომ ჩვენს გარშემო ყველგან ცეცხლი ტრიალებს აბსოლუტურად. დაახლოებით 18 მილიონი ადამიანი დგას საზღვართან, ირანის საზღვართან, რომელსაც ელოდება. ეს ნამდვილია რომ? ესეთი ინფორმაციები ვრცელდება. 18 მილიონი ვერ დაეტევა აქ, ტკბილია. ჩვენთან არა. აბა. ირანის საზღვრებთან და ჩრდილოეთისკენ აზერბაიჯანის, ჩვენ სადა გვაქვს ირანთან საზღვარი, აზერბაიჯანის და სომხეთის საზღვრებთან, არა, ნუ ნუ ეხლა თუ შევლენ ეგენი აზერბაიჯანში და სომხეთში შემოსულები არიან აქაც. ცოტას გააკეთილშობილებენ მაგათ მაინც. მაგრამ პაკისტანთან დგას ბევრი, მე როგორც ვიცი. და ინდოეთთან. ხო და იქით იმათვისაც უკეთესია რა ცოტას გააკეთილშობილებენ. პაკისტანთან დგას ბევრი თორე 18 მილიონი აქეთ ვერ იქნება. 700 კილომეტრში მოხვდაო აზერბაიჯანიდან ის აფეთქება ბოლო. დასაწყისში სულ თავიდან ბატონო მალხაზ, რამ განაპირობა თუ შეგიძლიათ ამის თქმა? არა, ეს პროექტი არაფერი. არა, სხვა რამეს ვამბობ. აი ისრაელის შექმნა და შეიქმნა და იმ წუთასვე ირანის მოწინააღმდეგედ ეს იყო გამოაცხადა თავი. არა, ეგ იყო პროქსი სახელმწიფოა რა. ინგლისის პროქსი სახელმწიფოა. ანგლო-სიონისტური პროექტია. ეხლა რა არის, იცი, ძალიან ცუდი სიტუაცია აქვს ამერიკას თავის ქვეყანაში. ამერიკა დგას დიდი სამოქალაქო ომის პირზე. კი. რეალურად. ამის გარდა, ყველას ავიწყდებათ, რომ ამერიკაში მოსალოდნელია ძალიან სერიოზული კატაკლიზმები ბუნებრივი. იმიტომ რომ ის ზოლი, რომელიც გადის, იგი იგივეა გეოლოგიურ ზოლზე მაქვს ლაპარაკი ამერიკაში, იგივე მოსალოდნელია ურალში, იმიტომ მოხდება დათბობაც მერე ალბათ. ხო. ეგ ზოლი კარგს არაფერს არ გამოიწვევს. შეიძლება საერთოდ დაშალოს ამერიკა. და ამ ფონზე უკრაინას როგორ ხედავთ? უკრაინა აღარ არსებობს. მაგრამ ისრაელი ვერ შეიქმნება. როდის დამთავრდება? ეს პროექტი დაიდო პირველად 2013 წელში. 92-ში ხო დაიდო ის ზოგადი პროექტი, მაგრამ თვითონ უკრაინისა და რუსეთის დაპირისპირების, მაგრამ აი ზეციური იერუსალიმის პროექტი დაიდო 2013 წელში. მე მაქვს ეს პროექტი. წაკითხულიც მაქვს თავიდან ბოლომდე და მაშინ დაიდო, იმიტომ მოიყვანეს ზელენსკი. და კიდეც ფილმიც გადაიღეს მაშინ, სლუგა ნაროდა სპეციალურად გადაიღეს, პრაქტიკულად გააფრთხილეს, იმიტომ რომ ესეთი კანონი არსებობს, უნდა გააფრთხილო, ისე არ შეიძლება. ეს ოკულტური კანონია და მერე უნდა იმოქმედო. თორე ისე ბრძალა ვერ ექნება. გააფრთხილეს პრაქტიკულად, მაგრამ ნუ მაპატიე ყური არ ათხოვეს. საერთოდ ცარიელ თავს, ცარიელი თავი ფეხებს ამძიმებს, თორე კი არ ამსუბუქებს. ეგ არის უბედურება. ხო და ნუ ესენი ხო ძალიან ჭკვიანები არიან უკრაინელები ზოგადად. ამ დროს პარლამენტის 80% ებრაელები ყავდათ. ეს ებრაული პროექტია. ეგაც ანგლო-სიონისტური პროექტია, ახალი იერუსალიმის შექმნა, მაგრამ არ გამოვა, ვერ შექმნიან. ვერ შექმნიან, არ გამოვა ეგ პროექტი. მაგრამ ეს ომი შეიწირავს ისეთ ქვეყნებს, როგორც არის ბალტიისპირეთი. პოლონეთს. პოლონეთსაც. ნუ ეხლა ბალტიისპირეთი პირველ რიგში, იმიტომ რომ ვამბობ, რომ ნუ ზოგადად ეგ ხალხი რა ხალხიც არის, მე კარგად ვიცი, მაგათ კომუნისტების დროს მკვდარ თევზებს ვეძახდით. რო ვერ გამოაფხიზლებ, ისეთი ტიპები არიან. ლოთობისგან კი არა, აზროვნებაში. მაგრამ მეორე მსოფლიო ომის დროსაც რასაც ეგენი აკეთებდნენ საშინელებებს, ეს დაავიწყდა ყველას. ისე როგორც რასაც ჩეხები აკეთებდნენ ყველას დაავიწყდათ. ესენი ცნობიერებით გლობალისტები არიან და ლიბერალები. ხო, და გადაგვარებული საზოგადოებაა ზოგადად და ძალიან ცუდ ღეში ახლა კარგი და ცუდი ადამიანი ყველგან არის, იქაც იქნება ვიღაცა კარგი და ვიღაცა მომაზრონე, მაგრამ მასიურად ესეთები არიან. ბალტიისპირეთი პრაქტიკულად სახელმწიფოებრიობას დაკარგავს. კავკასიას როგორ ხედავთ ამ სიტუაციაში? საქართველოს მე ვხედავ, იცი რა არის, მე ამ შემთხვევაში ვუყურებ როგორც იმ წინასწარმეტყველებებიდან გამომდინარე. და პლუს ამის გარდა, რა თქმა უნდა, საკუთარი მიზნი მაქვს. შესაძლებლობა შეიძლება უცბად შეიქმნას, მე ვფიქრობ იმისი, რომ მართლა მოხდეს დიდი კავკასიური გაერთიანება. არა, მოხდება. შესაძლებლობა კი არ შეიქმნება, აუცილებლად მოხდება, კი. იქეთკენ მიდის საქმე. კი, და ამას აიძულებს სიტუაცია. კი. მაგრამ თავის დროზე რო ბაქიძემ დაწერა, რომ ეს უნდა მოხდეს. გახსოვთ ეგ ალბათ, ოღონდ სასომხეთის გარეშე. ესე დაწერა. გრიგოლი ღვთისმეტყველის მაგას გვაფრთხილებთ. არა, ესეც იქნება. კი. საბოლოოდ ესეც იქნება. იმიტომ რომ არის ერები, რომლებსაც გაქრობა უწერია. გაქრობას როგორ ვიძახი, ათქვეფას სხვა ერებში რა. ესეთი არის სასომხეთიც. მაგათ სიაშია. და თვითონ მიიტანეს აქამდე სიტუაცია. თურქეთი ძალიან გაურკვეველ სიტუაციაშია. თურქეთი საითკენ გადაიხაროს. სიამბლეში თურქეთში მსხვერპლია ის თურქეთში ცხოვრობს ყველაზე მეტი ქართველია თურქეთში გენეტიკურად. მაგრამ გენეტიკური ქართველი მარტო საკმარისი არ არის ხოლმე. მე თურქეთის ქართველობას ქართველებად ვთვლი. ირანის ქართველობასაც ქართველებად ვთვლი, იმიტომ რომ ქართულად მეტყველებენ, ქართულად აზროვნებენ. მე სალომე ზურაბიშვილს ქართველად არ ვთვლი. არც ეხლა M1-ის დირექტორად რო დაინიშნა მეტრეველს, არც იმას ვთვლი. რატომ? იმიტომ რომ სად იზრდები, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რომელ ცნობიერებას ექვემდებარები. იმათ ბავშვობიდან თურქეთის ქართველობასაც და ამათაც როგორც ქართველებს ისე ზრდიან. და ზურაბიშვილი როგორც ფრანგი ისე გაიზარდა. ნუ მას მემკვიდრეობითაც ძალიან ცუდი გენი აქვს, შორს რო არ წავიდეს ის კედიათი რო ამაყობს ვინ იყვნენ, თუ დაჭირდება გავახსენებ დეტალურად. ეგ საქართველოს გამყიდველი ხალხი იყო ყველა. ხო და თან არ აზროვნებს, ვერ ისწავლა ქალმა ქართული. ვერ ისწავლა უბრალოდ და ვერც ისწავლის, არც იცის, ის აზროვნებს ფრანგულად. ხო. კი ბატონო. დეგრადირებული ტვინის პატრონია. მას ეროვნება არ გააჩნია, ესეთ ხალხს ეროვნება არ გააჩნია. და ყველაზე ცუდია ხალხი, რომელსაც ეროვნება არ გააჩნია, ის გუტავს ქვეყანას. ხო. ესეთი იყო ჩვენი მიშაც. იყო. მას ეროვნება არის და იყოს რო ვამბობ, ესე იგი იყო. მიშაც და მთელი ნაციონალურ მოძრაობას ეგრე არიან რა. ნაციონალურ მოძრაობას და ეს ესენიც კაცი. ეროვნება ჯერ პირველი ენაა პირველი. და მერე ამის გარდა ქართული ცნობიერება, იმიტომ ენა ცნობიერებას მოიცავს ზოგადად. და მეორე შენ რწმენაა. ეროვნებას რწმენაა. შენ თუ გჯერა, მე ხა ძალიან დიდ პატივს ვცემ როგორც მსახიობს ბასილაშვილს. ან როგორც რეჟისორს დანელიას. სიტყვაზე ვამბობ, მაგრამ ესენი ქართველები არ არიან. არ არიან. ორივე რუსები არიან. ჩვენ რეალურად უნდა დავინახოთ სიტუაცია. კი ბატონო. საქართველოში დაბადებული გაზრდილი გარდა იმას უნდა ჰქონდეს ცნობიერება ქართული. ძალიან დიდები არიან, მე არ ვიძახი რომ იმაზე, რას ლაპარაკობ, იმასთან მივიდნენ ჩვენები, რამდენიც გინდა, ეხლა რო არიან მით უმეტეს ისინი. მაგრამ გინდა როგორც რეჟისორთან და გინდა მე არ ვიძახი ეხლა, აქაც იყვნენ რა თქმა უნდა აბულაძე და იყვნენ სერიოზული რეჟისორები, მაგრამ ზოგადად ვიძახი მე. ეხლა რო ყავს. ის კლასიკოსები არიან ბოლო-ბოლო ერთიც და მეორეც, ორივე ქართველია და იმიტომ დავასახელე. მაგრამ ისინი ქართველები არ არიან, გვარი აქვთ მარტო ქართული. ეგრე მთელი შტო დავიდოვების ქართველები არიან, მაგრამ რუსეთში დაბადებული გაზრდილი დავიდოვების, მაგრამ ვახტანგოვი მაგალითად კიდე. მაგრამ ისინი ქართველები არ არიან. კი ბატონო. კი, შეუძლია თქვას, რომ წარმოშობით ვარ ქართველი, მაგრამ დღეს არ არის ქართველი. დღეს ისინი მერის პარლამენტში რო ხედავ, უმეტესობა მანქურთები. ხო, ეს ქართული გვარებით ხალხი. ქართულ გვარებით ის ისინი როგორ არიან ქართველები? არა, შეიძლება დედაც ქართველი ყავს, მამაც ქართველი ყავს, წინაპრებიც ქართველი ყავს, მაგრამ არ არის ქართველი. ქართულს არ არის. იმიტომ რომ ქართველობა რწმენაა. პირველ რიგში ის არის, რომ შენ გჯერა რომ ქართველი ხარ, შენ თუ გჯერა რომ ქართველი ხარ, შენ ზრუნავ. შენი ტერიტორიის გაფრთხილებაა ქართველობა, შენი საქმეების გაფრთხილება, შენი მოყვასის გაფრთხილება, ენის გაფრთხილება. ქართული ენა არ იციან ხალხი. რაშია საქმე ხალხო? ჯერ ნახე როგორ ლაპარაკობენ. ყველა პარლამენტის დეპუტატი. კი, მაგრამ რამდენი პარლამენტი გავს? ყველა პარლამენტის დეპუტატი. ჟურნალისტი გამოდის, ყველა ჟურნალისტი ესე გამოდის. გინდა ინგა გრიულია იღე და გინდა კვესიტაძე და გინდა ისე. ქართული არ იციან. გინდა გვარამია. ქართული არ იციან. რაღაც ისეთ სისულელე, ისეთ სიტყვებით არ ახუნებენ. ეხლა ნანუკა ჟორჯოლიანზე არ ვლაპარაკობ, ეს საერთოდ გაუნათერებლობის ზენიტია და ინტელექტის დეფიციტის ზენიტია ეგა და კვესიტაძე. მაგრამ ზოგადად სულ ესეთები არიან, საუბედუროდ. პოლიტიკოსებიც ესეთები. დიდი აბრა წერია. აი ეგ ქოთარაძეს. ეროვნული სისხლის ბანკი. ეროვნული რას ნიშნავს? მარტო ქართველებს უნდა აუღოთ სისხლი? ეროვნული სისხლის ბანკი რას ნიშნავს? ხო. სისხლის ეროვნული ბანკი შეიძლება იყოს. და ყველაფერს ეროვნულს რო აწერთ და არაეროვნულ საქმეებს რო აკეთებთ, რაშია საქმე? ეროვნული სისხლი როგორია, განსხვავებულია? ხო, არა ესეა, აბრა წერია, ხო და მაგას ვიძახი, სიტყვების დალაგება არ იციან მეთქი. გერმანული ენა რითი ერთი მაგარი, ინგლისურთან შედარებით. ინგლისურში შეიძლება ჩაყარო სიტყვები და გაიგებ ყველაფერს. გერმანულში თუ სიტყვები გრამატიკა გერმანულს. ხო. და იმითია, მაგრამ არ დაალაგე გერმანულში სიტყვები გაუგებარი ხდება რას გეუბნება. იმიტომ რომ გრამატიკა ქართულშიც. ქართული ენა ის არისო ბორძიკიო, ხო გახსოვს ის კონსტანტინ მართალს ამბობს. ოდნავ რო გადაალაგებ უკვე იდიოტიზმი გამოდის. და ეს ენა არ იცის ხალხმა. ერთხელ ერთმა და თაობებმა ჟურნალისტებმა ყველაზე მთავარი. ჟურნალისტებმა, ჟურნალისტს ხო ეხება. პირველი უნდა იცოდეს მეტყველება და წერა, ხო? არც მეტყველება აქვს და არც წერა იციან. 2001 წელი იყო, თუ არ ვცდები, ღვინჯილია გამოვიდა ტელევიზიით და თქვა, რომ კაცო, მექიმებს უტარებთ თუ ატესტაციას და ისე უშვებთ პაციენტებთანო. მასწავლებლებს დაუწყებთ ისე და ჟურნალისტებსაც ჩააბარებიათო ატესტაციაო ქართულ ენაშიო, იმიტომ რომ ბავშვები უსმენენო ამასო. მას წერაშიც. და არა, უსმენენო და არასწორად მეტყველებენ ბავშვი ესე იმახსოვრებსო და ენას გაურყმით ესე. ატყდა ერთი ამბავი სასწრაფოდ პირველი არხის და რუსთავი 2-ის ჟურნალისტები დაირაზმნენ, ერთად გააკეთეს მიმართვა პარლამენტზე, კანონპროექტი შეიტანეს და გააუქმეს ენის პალატა. სამსახური გააუქმეს. ოღონდ გამოცდა არ ჩაგვაბარებინოთ. ვერ მეტყველებთ ხალხო, რა. არა, ლაპარაკი არ იციან. საშინელი ინტელექტის ეს ეგ არის უკვე ინტელექტის დეფიციტი, მეტი კი არაფერი. ეგ არის. იმიტომ რომ ეს დაიწყო სხვათა შორის ეხლა არ დაიწყო, მერე ერთი პერიოდი გასწორდა, ეს ჯერ კიდე აი ეს ფანოღი რო წამოვიდა თბილისში მე-19 საუკუნის ბოლო მეოცე, მაშინ დაიწყო ეთემ გურჯი რო გამოჩნდა და რო კითხულობდა იქ ლექსებს და ხალხი აღფრთო, ვინ იყო აღფრთოვანებული, ვინ იყო თუ ძმა ხარ, ვინ უსმენდა იმას. ის იყო აღფრთოვანებული კინტო. ვინ იყვნენ კინტო? აი ახლა ვინც არიან პიდარასტები თბილისში, იგივე იყვნენ. ყარაჭოღელი და ეგეთი ტიპები, გაუნათლებელი ცივ ზამთარში უსახკარო ციცივეში გავატარე გაზაფხულსა მოველოდი, იმაზე ცუდ შევეყარე. სად არის ან ლექსი და ან ქართული ენა? სად არის ან ერთი ან მეორე? მერე ამ დონის ისინი წამოვიდა მასიურად. ეხლანდელ ლექსს გეტყვით, რომელიც ესე სიმღერა ესეთი, არ ვიცი, ფანოღურია თუ რა. არა, სიმღერები ყველა ეგეთია ეხლანდელი. მაპატიე რომ დღეს შენ სხვისი ხარ. აი ეს ცვედანური ეს არა, ეს დღეს უკვე სხვა რამეა, კი. არა, კინტაურია ესე. 100 წელიწადში ერთხელ მეორდება მსგავსი რამე ეტყობა და კინტაურია. მე მქონდა ესეთი ისა გამოთქმა, დეგრადაცია ქართველი ერის როგორ მოხდა. ყველაზე მაგარ კაცს ძველ დროში ბრძენ კაცს ეძახდნენ. ყველაზე პატივსაცემ კაცს. მერე ომები და უბედურებები რო იყო, ამიტომ მერე გულადი კაცი გახდა მაგარი კაცი. ეს ხდება მთლიანად მოდის ეს გულადი კაცი. უშიში ვითარცა უხორცო. ხო, გულადი კაცის სახელი მოდის ხალხურ ენაში თვითონ ვიძახი მთელი მე-19 საუკუნის შუა პერიოდამდე, იმიტომ რომ ჯერ კიდე მე-18 საუკუნის ის მომყვებათ რა. ხალხში ვიძახი. შემდეგ უცბად დაიწყო ესეთი ტერმინი შემოვიდა ყვერებიანი კაცი. იყო თუ არა? კი. ყარაჩოღელზე იტყოდნენ ხოლმე თბილისში. ხანდახან ზოგი ისე შორს წავიდა ქარზეც იძახდნენ. ხო, კი, იძახდნენ. ესე იგი, ესეთი დეფიციტი გაჩნდა. შემდეგ ეს გახდა ტრაკიანი კაცი. და წარმოიდგინე, აქედან მთელი ცნობიერება უკან ჩავიდა. ამიტომ ვცხოვრობთ ტრაკიანი კაცების ქვეყანაში. ყველა ეს ტერმინი იცი რა მაგარი ტრაკიანი კაცია, ყველა ეს ტერმინი ასახავს იმ ეპოქაში, რითი აზროვნებდა ეს ხალხი. ხო. კი ბატონო. და ეს ტრაკიანი კაცები გაჩნდნენ პირველად 60-იან წლებში სხვათა შორის. მანამდე ეს გამოთქმა არ იყო. კი. ცეხავიკები. უფრო საინტერესოს გეტყვით. ძალიან საინტერესო დაკვირვება მაქვს ერთი და ჩემო პროფესიამ მიმიყვანა ერთხელ რომ ადამიანებს რომ დიეტაზე ველაპარაკები ხოლმე. ვერაფრით ვერ გავაგებინე რატო არ უნდა იყოს ადამიანი პაციენტს ვერ მეუბნები და ვერ გავაგებინე. ასლაბა შევწვარი მოხრაკული ხაშლამა ესე ყოველ დღე მე თუ არ ვჭამ და უცბად მომაფიქრდა. ქართულ ლიტერატურაში როდის გაჩნდა პირველად მსუქანი გმირი თქო რა. თუ იცი. როდისო? აბა კარგად გადაავლე, თვალი ნაკითხი კაცი ჩანხარ. მე-19 საუკუნის შუა პერიოდამდე მსუქანი თუ რომელიმე გმირი ყავს რომელიმე ლიტერატურ აღწერილი, არა. იმიტომ რომ არ იყო ესეთი. არა, შარდენი წერს თვითონ. შარდენი წერს შოქში იყო. წვრილწელა, მხარბეჭიანი მე-16 საუკუნეში. იმიტომ რომ ქართულ კაცებს. იმიტომ რომ ფუნქცია ქონდა ქართველ კაცს ხმალი და თოხი. ხო. რო შეგვიერთა რუსეთმა და მერე თან ბატონყმობაც რო გააუქმა ბატონ ჩემო. უფუნქციოდ დარჩა ქართველი გლეხი და განსაკუთრებით თავადი. კი ბატონო. რა ქნეს მათ? როგორც დღეს, აი ისე ადგნენ და დაყიდეს მიწები. და ჭაბეს და სვეს. ჩამოვიდნენ თბილისში. თბილისში თავადის სახლს რა უნდოდა? ერთ ის მეფის რეზიდენცია იყო. და მუხრან ბატონებს ჰქონდათ მე მგონი თავიანთი ერთი პატარა სახლი. რა უნდოდა თბილისში თავადს? თავადები თავის მამულებში იყვნენ, მაგრამ რო გაყიდეს ეს მიწა ყველა ჩამოვიდა და თბილისში აიშენა სახლი. ეს სახლები თავადური სახლები ჩნდება მე-19 საუკუნეში. კი, გეთანხმები. ეს ხალხი ეხლა ეს ფული სად უნდა წაიღონ ამ ხალხმა? ორთაჭალის ბაღში ერთი ბორდელი ააშენეს, ააშენებინეს ერთ დედაკაცს, აღარ ვიტყვი ვინ, და გარშემო იყო ოთხი დუხამი. და სულ იქ იჯდნენ ესენი, ხო? ერთი კრივის მოედანი ნახერხდაყრილი იყო კიდე. ანუ გასართობი ტერიტორია. აბა ერთი მუშტი კრივში მნახე ვინაო, ანუ აბა ერთი ორთაჭალის ბაღში მნახე. რა ხდებოდა? სვავდნენ და ბორდელში დადიოდნენ. და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ხო, და გადავიდა ბოლოს ყველაფერი ეს ტრაკიან გადის. ხო, და ესე მოხდა რა. კი, დეგრადაცია. იმიტომ რომ გარემოება ქმნის ან პროგრესს, ან რეგრესს. დათა თუთაშხიაში გიორგი გეგეჭკორის გმირი იძახის. მამაო ჩვენო სავით მოვყვებიო თუ დამაცლითო. მე რა, მე რა. ხო. საქართველომ დაკარგა ფუნქცია. დავკარგეთ ძმაო ფუნქცია და ვდღავართ და ეხლა ვტირივართ და ხო, ეხლა ახალ ფუნქციას ვიძებთ კალიდორისას. უნდა დაიბრუნოს ქართველმა კაცმა. იცი რა, ყველაზე მთავარი რაც მოხდა, მე რომ მკითხო, ყოველთვის მახსენდება ერთი მომენტი საბჭოთა პერიოდში, ხო? ეხლა მე გეოლოგებს ვიტყვი. ყოველთვის ყველაზე კარგი გეოლოგი გამოდიოდა ქართველი გეოლოგი. გინდა ევროპელებთან შედარებით, გინდა რუსებთან, რატომ მიწის კაცია ქართველი კაცი. გეოლოგიაც მიწის პროფესიაა. ზოგადად ქართველი მოწყდა მიწას. არქეოლოგიაც კარგად გამოდიოდა. არქეოლოგიაც კარგად გამოდიოდა, მაგრამ გეოლოგია უფრო ის არის. არქეოლოგია მაინც ისტორიასთან მიბმაა და გეოლოგია უფრო სხვა სფეროა. ხო და ქართველი კაცი მიწას მოწყდა. მოწყდა მთლიანად და მან დაივიწყა ყველაზე მთავარი. მე ჩემს ბავშვობაში მახსოვს რა სოფელში რო ჩავდიოდი და მახსოვს როგორ აზროვნებდა გლეხი. საოცრად. 60-იან წლებში ვიძახი, 50-იანი, 60-იანი. ნუ ეხლა მე უფრო ხშირად სამეგრელოში ვიყავი, ნაწილობრივ კახეთში, რა თქმა უნდა. ნუ ანუ მამის და დედის მხარეებში რა. მაგრამ აი ეს მოხუცები მახსოვს. ინტელექტის უზარმაზარი დონე ქონდათ. რა თქმა უნდა. აი ეს იყო ნამდვილი ინტელექტი. და უმრავლესობას ჰქონდა სამი კლასი განათლება. კი. მაგრამ რა იყო იცი? ისინი ესენი ვერაფერს სწავლობენ ეხლა აქ. თბილისში ვერც ვერაფერს ვისწავლი. და ისინი სოფლიდან გამოცდილებით სწავლობდნენ. ხო, ჩვენზე უარესი ცხოვრება ქონდათ გავლილი. ჯერ მეფის რუსეთი, მერე პირველი მსოფლიო ომი, მერე რევოლუცია, მერე საშინელებები რაც ტრიალებდა საბჭოთა კავშირში მთლიანად, მერე მეორე მსოფლიო ომი ეს ყველაფერი ხო გამოვლილი ქონდათ. მაგრამ დასკვნაც ქონდათ გამოტანილი. მე ისეთ ტიპებს არ ვიძახი, მე უბრალოდ გლეხებს ვიძახი. ისეთ ტიპებს არა, ვინც კარიერისთვის იბრძოდნენ და ზოგი რა იყო, ზოგი კომისარი იყო, ზოგი რაღაცა იყო. არა, ეგეთ ტიპებს არა, ინტელექტს ვიძახი. გლეხს და რომელიც თავის სოფელში მიწას თოხნიდა უბრალოდ. და თავის სამყოფი სიმინდი, ისა, ესა, ყველაფერი თავის საქმეს აკეთებდა და სულ არ აინტერესებდა კაცს. აინტერესებდა კი არა, ისეთ ანალიზს გაგიკეთებდა მსოფლიოს შესახებ, არაფერი არ ეშლებოდა, კარგს და ცუდს არჩევდა. იმიტომ რომ სიბრძნე რა არის, ამთქვით კიდეც. სიკეთისა და ბოროტების მიღმა-დგომა, შავის და თეთრის მიღმა-დგომა, კარგისა და ცუდის გარჩევა. აი ამას აკეთებდა. ჩვენ დღეს ეს არა გვაქვს. კი ბატონო. აი ამას უნდა დაუბრუნდეს კაცი. თბილისი ეს საშინელი მეგაპოლისია. არც არის მეგაპოლისი. მე უბრალოდ მიწა არ მაქვს რა. და ერთადერთი ოცნება მაქვს, რომ ის ჩემი სახლი გაიყიდოს, რომ წავიდე სოფელში. იმიტომ რომ გინდა ცხოვრება, სოფელში უნდა იცხოვრო. ქალაქში არა. შეიძლება გაგიჭირდეს, მაგრამ მაინც უფრო ლაღი იქნები, ვიდრე აქ ხარ. თავისუფალი. კი, აქ ქალაქი ეს არის იმისი ქვის ჯუნგლები, მეტი არაფერი უკვე. ქვის ჯუნგლები. კი ბატონო. აი ეს არის ქალაქი. აქ კარგი არაფერი ხდება. აი ამის გააზრებაა საჭირო და ეს დრო დადგება. უკვე ძალიან მალე, უკვე დამდგარია, მაგრამ უფრო დადგება. იცი, მე არ მესმის იმ ადამიანის, ვინც 100 000 და 200 000 რაღაცა ამ ჭურღმურში, რომელიღაც ბინაში მისცემს იმისათვის, რომ ლიშბი ქალაქში იცხოვროს. წაიღე ის ფული, სოფელში პატარა სახლი იყიდე. ნუ მიხედე რა, მეურნეობას მიხედე, მიწას მიხედე, მიწას შენ როგორც კი დაუბრუნდები, სიბრძნეც მოდის, თავისუფლებაც მოდის, სიყვარულიც მოდის, ყველაფერი მოდის. მაგრამ სოფელში ვინც ცხოვრობს, იმასაც აღარ უნდა ხელის განძრევა. და პირველ რიგში ხელისუფლებამ რაც უნდა გააკეთოს, მაქსიმალურად უნდა შეუწყოს სოფელს ხელი. თბილისში მე მგონი როგორ შეუწყობს ამას, როგორ შეუწყობს ხელისუფლება ხელს, რომ ხალხი თუ სოფელში დამაგრდა, იმ მიწებს ხო ვეღარ გაყიდის. ხო ეგაც არის. იმ მიწებს ხო ვეღარ გაყიდის, კაცი იცხოვრებს, კაციანად ხო არ გაყიდის რა. ამიტომ შეიქმნა პირობები, ქართველები როგორმე აიყარონ თავიანთი მიწებიდან, ჩამოვიდნენ თბილისში და პოლონეთში. ხო, ეხლა მე პოლიტოლოგად არ გამოვდგები. მაინც არა ვარ პოლიტოლოგი. მე რომ მკითხო, ხო? მე რომ მკითხო ხელისუფლებას, თუ უნდა რომ ეს ქვეყანა ფეხზე დაადგინოს, არის რაღაც სისტემები, რომელიც პირველ რიგში ნაციონალიზაცია უნდა გააკეთოს. რა თქმა უნდა. და მთელი ეს რესურსები საქართველოსი გადმოიტანოს. სასწრაფოდ უნდა დაიწყოს ინჟინერების მომზადება ქვეყანაში. იმისათვის, რომ მასწავლებლების მომზადებაა საჭირო, კაცო, დაიყოცა ხალხი. არა, აუცილებლად მასწავლებლის და ინჟინრის. და აუცილებლად უნდა მოხდეს ნაციონალიზაცია მედიცინის. კი ბატონო. იმიტომ რომ ხალხი იღუპება, მასიურად იღუპება. რომ ექიმი ფულზე არ უნდა იყოს. მედიცინის ნაციონალიზაციას ვერ მოახდენს თუ არ გამოვიდა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციიდან. უნდა გამოვიდეს. აუცილებლად უნდა გამოვიდეს და უნდა გააკეთოს მედიცინის. იცი რა, ხელფასი უნდა დანიშნოს სახელმწიფომ ექიმებზე. რა თქმა უნდა და უნდა მოსთხოვოს. და უნდა მოსთხოვოს. მკურნალობა და არა სიმპტომების გაქრობა. იმიტომ რომ სამი პროფესიაა დასაფასებელი და უმთავრესი ქვეყანაში. თუ გინდა რომ შენ ქვეყანა შეინარჩუნო. პირველი ეს არის განათლების სისტემა, იმიტომ რომ ის მომავალს გისდის. მეორე ეს არის ჯანდაცვის სისტემა, იმიტომ რომ ჯანმრთელი საზოგადოება გყავდეს. და მესამე უსაფრთხოების სისტემა. ამ სამი სისტემის, იცი რა არის? იმისი არ იყოს ეხლა გოგავამტკო, მოიკლონ ხელფასი თვითონ, არ ჭირდებათ ამდენი არც დეპუტატი და არც თანამშრომელი სახელმწიფოს და ამათ მოუმატონ. და ამათ შეუქმნან პირობები. რას ლაპარაკობ, კაცო? სინამდვილეში ოჯახის წევრები სახლიდან გამოყრიან. სინამდვილეში ყველაფერში ხო დაზღვევაა და საყოველთაო დაზღვევაა და ყველა ექიმს მაინც შენ უხდი სახელმწიფო ფულს. შენ ექიმს კი არ უხდი, მფლობელს უხდი ძირითადში ფულს და მერე ის როგორც უნდა ისე ანაწილებს თავის ექიმებზე. ადექი და მთლიანად შენ გადაიბარე ეს სისტემა. იმიტომ რომ ძალიან ცუდი სიტუაციაა საქართველოს ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ასევე ძალიან ცუდი სიტუაციაა. ამის შემდეგ დემოგრაფია მოთხოვე. ამის შემდეგ მოთხოვე რაც გინდა და აუცილებლად განათლება და განათლება რა? უნდა შეცვალო განათლების სისტემას, რომ შეცვლი პირველ რიგში, ნუ ენა რომ ქართული უნდა იცოდეს ყველამ და ისტორია ეს ფაქტია, იმიტომ რომ უბრალოდ თავის სამშობლო უნდა უყვარდეს, მაგრამ ტექნიკური საგნები. საბუნებისმეტყველო და ტექნიკურ საგნებზე რაში მჭირდება 90,000 იურისტი საქართველოში? 90,000 იურისტია დიპლომირებული. თუ ძმა ხარ, 2 მილიონიან ერში 90,000 იურისტი რაში მჭირდება? თან კოდექსს და ინჟინერი არ გვყავს. თან კოდექსს წარამარა ცვლი და რას ასწავლით ეხლა? თუ ასწავლით დღეს იურისტებს რაღაცას, რაღაც უცვლით იმ კოდექსს. და რაღაც უნდა ან იურისტ, ან მაგისტრატურა და ან დოქტორანტურა. გააკეთე კურსები და გაატარე. მე არ მესმის რას ნიშნავს თეატრალური ინსტიტუტი. გინდა ისე გამიგეთ, გინდა ასე. გააკეთე სტუდია და ასწავლე თუ გინდა. დიპლომისთვის? მსახიობი ან არის მსახიობი ან არ არის მსახიობი. მსახიობმა რა უნდა გამიკეთოს მე? ქვეყანას პირველ რიგში ეკონომიური ფეხზე დადგომა უნდა. ამას სჭირდება. რამდენი აგრონომი გყავს ქვეყანაში, რომელიც კონსულტაციას გაუწევს გლეხს? არც ერთი. რომ რა მოიყვანოს, როგორ მოიყვანოს, ან გაქვს გეგმა რაიმე, აი სად რა შეიძლება მოიყვანო, როგორ შეიძლება მოიყვანო რა. არ შეიძლება საქართველოში განვითარდეს ფარმაცევტია იმისი ბალახეულის. ფანტასტიკური ტერიტორიაა ამისთვის. ფანტასტიკური. ამდენი ზონა გვაქვს ჯერ მარტო და ნიადაგის როგორი ქიმიური შემადგენლობა სხვადასხვა ადგილებზე. ხო. ამის გარდა იცი რა საბადოები გვაქვს? საქართველოსთვის საკმარისი. მაგრამ კი არ უნდა გაყიდო. ესენი რომელიც მიყიდი მერე უცხო ტონელს და ის 23600 თანამშრომელს გამოგიგდებს გარეთ. მარგანეთს აგდებულად რო ექცევიან, ესე არ არის. სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე. დარიშხანის საბადო გვაქვს, პოლიმეტალური დარიშხანის. იცი რა მაგარი რამეა? რაჭაში. ხო. იცი რამდენი, ჯერ მარტო თიხები რამდენი სახეობის გვაქვს. რამდენი რამე გვაქვს, იცი? მაგრამ წარმოება აქ განავითარე. კი არ გაიტანო, აქ განავითარე და მერე პროდუქტი გაიტანე თუ გინდა კაცო. ყველაფერს თავი და ყველაფრის გაკეთების ფანტასტიკური რაღაცები განადგურდა საქართველოში. მე დღეს აცხადებენ, რომ სახელმწიფოს მფლობელობაში სახნავს სათესი არის თუ არ ვცდები რაღაც რამდენიმე 1000 კვადრატული კილომეტრი. კი. სახნავს სათესი და სულ ყველა დაუთესავია. ჯერ არ გაგიყიდიათ, ჯერ არ გაგიიჯარებიათ. ორი ტრაქტორი ვერ იშოვეთ, რომ ადგე და დახნათ, კაცო, და მოსავალი მოაყვანინოთ, დაიქირაოთ ის თვითონ სახელმწიფო. მარტო კახეთის ტერიტორიაზე. იმდენი ხორბალი. თვითონ სახელმწიფო. იმდენი ხორბალი შეიძლება მოვიდეს, რომ საქართველოს ეყოფა. ყოფნიდა მაინც არ იყო, არა, საქართველოს, კავკასიას ყოფნიდა და გაქონდათ. 78 და 79 წლებში უკრაინაში არ მოვიდა არც ხორბლის მოსავალი, არც ის გეხსოვება ტალონები რომ შემოვიდა 80-იან წლებში პურზე და კარაქზე. რო არ მოვიდა მოსავალი, არც რძე არ იყო. და საქართველოდან, ქიზიყიდან გადიოდა ხორბალი, რომ უკრაინა შიმშილს გადარჩენილიყო. ორი წელიწადი. მე მახსოვს სკოლაში დავდიოდი. არა, ჩვენ გვაქვს მარტო ქიზიყი არა, დედოფლის წყაროს და იქ მხარეები, კი. გვაქვს ფანტასტიკური. ამიტომ ვიძახი, ამას ვინ ჭირდება? ამას ჭირდება კარგი 48 ჯიშის მარტო ხორბალია ქართული. სოფლის მეურნეობის მცოდნე ხალხი. რამდენი გვყავს? ახლა მე არ ვიცი ეს სისტემა, ხო არ მოვიტყუები, მაგრამ ხო უნდა იყოს ვიღაცა, ვინც იცის. პრეტენზიები ბევრი აქვს, ეკონომიკაზე გელაპარაკებიან, იმაზე გელაპარაკებიან, რაზე არ არიან თო. ისეთ სისულელეებს არ ახუნებენ ხშირად, მე რომელმაც ეკონომიკა არ ვიცი, მე ვხვდები ამ სისულელეებს. ხო. იგივე რესურსებზე, ჩვენ ჰიდრო, ხო, იმის ნამახარხესი უნდა გავაკეთოთ ეხლა და წავიკითხე მე დასკვნა გეოლოგიური ნამახვარხესი. კატეგორიულად არ შეიძლება. არა, რას ლაპარაკობ? სამ თვეში როდის იყო დასკვნა იდებოდა. თან ჰესისთვის უნდა გააკეთო, ის ხო არ არის, არა? სამ თვეში როდის იდებოდა ამხელა ტერიტორია სამ თვეში როგორ შეისწავლა ორმა თურქმა? ელენე აბაშიძესთან ვიყავით მისულები, რომელიც სპეციალისტია ამისი, გადავიღეთ, ჩავწერეთ, ქალი 100 წლის არის, 101 წლის. ნუ ეხლა ელენე ვეღარ გააკეთებს ვერაფერს. ვერაფერს ვერ გააკეთებს, მაგრამ დასკვნა გვითხრა, აბსოლუტურად მაქვს ის დასკვნა, მე წაკითხული მაქვს. და იძახის, რომ არ შეიძლება კაცო. აღარ შეიძლება ამების აღარავინ აღარ აკეთებს. მონიტორინგი უნდა გააკეთო ჯერ მინიმუმ 12 წელი. რა თქმა უნდა, ეგერ გოდუაძე გამოვიდა, გოდუაძე არ არის ის გეოფიზიკოსი ვარ, რო იძახის 30 წლის მეცნიერებათა დოქტორი. 30 წლის კანდიდატიც ვერ გახდებოდი ჩვენ დროს. გამოვიდა გადამაფრინეთო და გეტყვით რა და რო გადაფრენით აკეთებ ზემოდან ვერტოლიოტით გადაფრენით გინდა შეაფასო შოღის მოზვავების პრინციპი. 30 წელია მონიტორინგი არ ჩაგიტარებია, არც სეისმური, არც საინჟინრო გეოლოგიური, არც ჰიდროგეოლოგიური, არც ნუ სტრუქტურული ანალიზი არ არის გაკეთებული. ეს ხო უნდა შეისწავლო, მაგას ერთ კვირაში, ერთ დღეში ერთი გადაფრენით ვერ დადებ მაგ დასკვნას. ამას გეუბნება, Google-ში აქვს წაკითხული, რა ქნას. Google-იდან ნასწავლით სპეციალისტი როგორ უნდა გახდეთო. მერე ეს იდიოტიზმია, ეს მაგისტრატურები და ეს დოქტორანტურები. ჩვენ დროს კომუნისტებს ეს მაინც იყო კარგი. იცი, წვალობდი ხარისხი რო დაგეცვა. წვალობდი. და ამ წვალებაში სწავლობდი. ცოცხალ თემას იღებდი და იმით. ძალაუნებურად, ხო? ხო, გინდა არ გინდა. კანდიდატი რო გამხდარიყავი, მინიმუმ 7-8 წელი ველზე უნდა გიარა, მე გეოლოგიაზე ვამბობ ამ შემთხვევაში, მაგრამ სხვაგანაც ეგ ექსპერიმენტები უნდა გეტარებინა ფიზიკაში ბოლო-ბოლო, ხო? და მერე დასკვნა დაგედო, ხო? ამ ექსპერიმენტების დროს 7-8 წელი სწავლობდი. საერთოდ საქართველოს 30 წელიწადია, 25-27 წელიწადია აკრძალული აქვს მეცნიერების წარმატება. ვიცი კაცო, მაგი დაიწყო რითი, იცი? ეხლა ვიღაცებს ზურაბ ჟვანია ესეთი მაგარი ვინმე გონიათ. არა, მაპატია ერთი კომკავშირელი შანტრაბა იყო და 90 წელში რო დაიწყო ატომური რეაქტორის წინააღმდეგ ბრძოლა. იმიტომ რომ საქართველოს არ შეიძლებოდა ქონოდა. იმიტომ რომ ქვეყანა, რომელიც ატომური რეაქტორი აქვს სამეცნიერო, ის ვერასოდეს ვერ გახდება მესამე რიგის ქვეყანა, ის ითვლება პირველ რიგის ქვეყანად. ეს იყო ფანტასტიკური კვლევის ლაბორატორია ატომური რეაქტორი. ხო და $200,000 გაყიდეს ურანი, გამდიდრებული ურანი. ხო და დაახურინა, მოიკლა თავი ზურაბ ჟვანიამ. აი ეგ მწვანეებმა. მაშინ ზურაბ ჟვანია იყო შეფი. და 800,000 ფუნტი სტერლინგი გადაუხადეს ინგლისს, რომ ეს გაეტანა. ტრანსპორტირებაში 800,000 ფუნტი სტერლინგი იქნა გადახდილი და $200,000 გაიყიდა. მილიონები ღირდა ეგ. ა მაგას ეხლა მე ფასებზე აღარ ვლაპარაკობ. ამ შემთხვევაში ვამბობ, რომ და ყველაზე სამეცნიერო სკოლა განადგურდა. ყველაზე ცნობილი ატომშიკი, ასე ვთქვათ, გასაიდუმლოებულ სახაროვთან ერთად რომ მუშაობდა. შორს არ წავიდეთ. ჯუმბერ ლომინაძე ხმის ნამთოლ კომისიაში ეჯდათ. ისა რა ქვია, დღეს რო ლაპარაკობენ, რა ქვია, დღე და ღამე ხელოვნურ ინტელექტზე, სად დაიწყო პირველად მაგ თემაზე მუშაობა? 1961 წელს გამოყენებითი მათემატიკის ფაკულტეტი. პირველად საქართველოში გაიხსნა, მთელ მსოფლიოში. და გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტიც გაიხსნა. პირველი სტრუქტურული ლინგვისტიკა საქართველოში დამუშავდა გამყრელიძის მიერ. პირველი ფაკულტეტი მაგისი საქართველოში. გამოთვლითი მანქანებისა და კიბერნეტიკის ფაკულტეტი პირველად გაიხსნა საქართველოში 78 წელს და პირველი კომპიუტერი მაშინ ქონდა. არა, 78 უფრო არა, ბოდიში 74 წელში ჩავაბარე. დამაცადეთ, ეგრე არ იყო. ხო, უკვე იყო. იყო. არა, 68-ში თუ 7-ში ჯერ გაიხსნა გამოყენებითი მათემატიკის ფაკულტეტი უნივერსიტეტში და მერე გაიხსნა 68-ში თუ 9-ში ისა. აი, ეს ახალი კორპუსი რო აშენეს? არა, პირველი კორპუსი, მეორე კორპუსში. მერე ააშენეს, მერე გადაიყვანეს ისინი 78-ში გადაიყვანეს იქ. ხო, აი მაგას ვიძახი. პირველ 78-ში ის აშენდა. პირველი მანამდე იყო, მეორე კორპუსში იყო ელექტრონული განმათავისუფლებელი მანქანები და ავტომატიკა და ტელემექანიკა. ეს ორი ეგ ფაკულტეტი ქონდა ჩემ დროს. დაიდო მეორე კორპუსი. ანუ ტელევიზია რო უყურებს კორპუსს. აი იმ კორპუსში იყო, მაშინ რაც ლაპარაკობ, ეს იყო ფანტასტიკები ყველაფერი. საოცარი რაღაცეები კეთდებოდა საქართველოში. მიონი იყო, საქართველოს მზის ბატარეები კეთდებოდა როდის? ფიზიკის ინსტიტუტი იყო, მათემატიკის ინსტიტუტი იყო, გამოფრენითი ცენტრი იყო. მე ვმუშაობდი სტუდენტობის დროს. ხო, სპორტ სასახლის უკან იყო, ხო? 74 არა. იმისი მსუბუქ მრეწველობის გამოფრენული ცენტრი როცი იყო იმაში, კრწანისში. სტუდენტობის დროს ვმუშაობდი, ნუ საღამოობით მუშაობდი გამოფრენილი ოპერატორად, გამოფრენილ ცენტრში 75 წელში. უკვე. ნუ ის კომპიუტერი სხვანაირი იყო, ეხლანდელი რო არის ესეთი არ იყო, ესეთები არ იყო, მაგრამ კომპიუტერი იყო დიდი ლენტები, ესეთი ლენტები და იმები. ჯერ ერთი ამით შრომას სტუდენტისთვის შრომას არაფერი არ ჯობია. ბევრი კაი რაღაცები იყო ახლა. ჩვენ კარგი რაც იყო ყველაფერი დავკარგეთ. ხო და 94 წელს საქართველოს შესთავაზეს, რომ დაიბრალეთო ხართო განვითარებოდი ქვეყანაო და ფულს მოგცემთო. ის ფული ჭირდება. ეს შესთავაზეს აკადემიის პრეზიდენტსაც და აკადემიკოსებს, მაგრამ არ უთხრეს რას ითვალისწინებდა ეს. იმათ დიდი სიხარულით, ოღონდ ფული შემოვიდეს ხელფასები დავარიგოთო, ჩემო კარგო და შეწყდა კვლევები საქართველოში. შეწყდა კვლევები, რომ მივიდა აკადემიკოსების ჯგუფი, რომ ჩვენც მოგვეცი იმ ფულიდან რომ ჩამოგვიიდაო, კაცო, შევარდნაძეს და შევარდნაძემ უთხრა ბიჭო, ეს ცუდად მავიწყდა რომ ეს მეთქვაო. აქო წერიაო, რომ მეცნიერების უფლებაო განვითარებად ქვეყანას არა აქვო. ეხლა კითხვას ვსვამ, თუ საქართველოს 20 წელიწადია, 25 წელიწადი მეცნიერების უფლება არა აქვს, რა დოქტორანტურებზეა ლაპარაკი ერთი გამაგებინეთ. და სამეცნიერო ხარისხები ხო არის ფანტასტიკური გამოთქვა იმაში კავკასიურ იმ ბერტოლტ ბრეხტს რო აქვს კავკასიურ წესში მოსამართლე ვინ იქნება მოსამართლე ღებავი უბრალო ღებავი. რა თქმა უნდა. ჟურნალისტი ვინ იქნება ჟურნალისტი ჭორიკანა უბრალო ჭორიკანა. ბატონო. ესე ხდება ყველაფერში, ყველა სფეროში ესეა. საუბედუროდ. ამიტომ პირველი არის განათლების სისტემა მაინც ქვეყანაში. განათლების გარეშე არაფერი გამოვა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო მალხაზ. მე მგონი მშვიდი, წყნარ ტონში ჩაგვატარეთ ჩვენი ნუ ეხლა ჩვენ რთული გადაცემა. ვიყვიროთ, მაგრამ რთული გადაცემა საკმაოდ ისეთ პოლიტიკურ თემებზეც და მე მგონი მაყურებელი დაგვიდასტურებს, რომ შედგა დღევანდელი გადაცემა. მადლობთ და მადლობთ ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე.